ეს რამეში ვარ გა? შეინახე მაინც, რა ვიცი. თიხა არის. დედა! ნახე რა ვიპოვე. რაღაც ვიპოვე. აი, დავადგინე. მწვავე ოჯახური კონფლიქტი ქონდათ ამათ. გეუნები, ამათ ქონდათ მწვავე ოჯახური კონფლიქტი. რა, საიდან მოიტანე ეხლა რო შეხედე, მთელი სერვიზი დამტვრეულია, შეხედე. ეს არის კედელზე მიხეთქებული. ქმარმა ესროლა ეგრევე. მე ხო ვიცი, ან ქმარმა ან მეორე. მაგრამ ეტყობა რომ მოქეიფე კაცის ოჯახი იყო. რა იცი ეხლა შენ რა რა იცი შეხედე რამდენი ბიჭო განსხვავებული სასმისია. ხედა, ყანწი ძმაო, აგერ ის არის რა ქვია კეცი, კრამიტი აგერ, ქალის ფეხსაცმელია აგერ, აგერ ლამპის შუშა. აა, ხო. ხო, იცი რა მაგრას ვავი ლამპის შუშით. აბა რა ამბავია, რა ამბავია? პროფესორი მოვიდა. იპოვეთ რამე? ბატონო პროფესორო, გამარჯობა. გამარჯობა. მე უფრო ბევრი ვიპოვე მე. მეც ვიპოვე. აა, რა იპოვეთ აბა მითხარით რა? ქვევრი ვიპოვეთ გუშინ. ქვევრი ქვევრი ვიპოვეთ, დიახ. ქვევრი კარგია. ქვევრი კარგი. აბა როგორი ქვევრი იყო, რა იყო, რო რანაირი? ისე მოვიხილეთ მე. სავსე იყო თუ ცარიელი? ისე მოვიხილეთ. ცარიელი. ქვევრში რა უნდა ყოფილიყო? აა. ძველი ქვევრი ვიპოვეთ, არაფერი ისეთი ქვევრი. გასაგებია, კიდე მაგნითებში კაცისთვის რამე ხო არ იპოვეთ ისეთი რაღაცა ხო არ არის უცბად კაცისთვის ვიპოვე ისა, რა ქვია? უი, კი, აი ვიპოვე. აი ეს ვიპოვე უფროსო. ნახე. ბატონო პროფესორო, აი ეს ვიპოვე, რომ ვერ დავადგინე, თქვენი თვალი უფრო ჭრის, ხო იცით და რომელი საუკუნის არის ვერ გავიგე. რა ვიცი. დააკვირდით აბა, დააკვირდით. კაპრიზნი ბიჭია, ცოტა. მოდი შემოეთრიე, მოდი, მოდი ბიჭო. მოდი, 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 მოდი. მე მოიბედიერი, მოდი. მიგება ჩაიცი, მოდი. მიდი, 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 გაღავი ფეხი არ უნდა მაგას. მიდი, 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 აია. წადი, კაია გიხდება და იქ შალვას კიდე იქ გიპოვიან, იხაც გათხრებიან რაღაცა ნორმალ, მიდი. მიდი, მიდი. ე. აბა ვნახოთ ეხლა. ტაკ ეხლა რა ეტაპზე ხარ თქვენ რო ვიცოდე უცბად? ესა საწყისი ეტაპი გავიარეთ. ხო, გავიარეთ საწყისი ეტაპი, გადავთხარეთ ეს შესასვლელი რაღაცები და ეხლა ვართ კართან მისული, კარია ესეთი. ხო, კართან ხარ. მერე გაყიდე და შებრძანდით კარში, რა პრობლემაა? რას ამბობთ რა? კარს ადეს საკეტი. ხო და ეტყობა გასულები არიან სახლში არიან, უნებართვოდ ხო არ შევალ. აუ მართალია უზრდელობაა, მართალია. მართალია უზრდელობა, არც არის არაფერი არა. ხო ისეთები ვართ რო. ეს მაგარი ყავს, მაგარი. მაგარი ავიყვანე. მომისმინეთ ეხლა არაფერს ისე ხელი ესა ძალიან ცუდად და უხეშად არ მოკიდოთ. ყველაფერი არის ისეთი არა უხეშად. ეს მაინც არ მარგოდა. ჩემი მოტანილი იყო ეს. შენ საჭმელის ჭამა არ გინდა დღეს? კი. ო აი მაგას შეჭამ მერე. ყველაფერს წყალად მოეპყარით, ყველაფერი არის საჭირო და ძალიან ძვირფასი, ყველაფერი გვჭირდება. ისიც იქ დინოზავრის ძვლები რო ყრია იქ, ისიც არ გადაყანოთ, გვჭირდება ძაღლს ვაჭმევ. ხო, ძაღლს მოწონთ ეგ. ძალიან ბევრი რაღაცა გვაქვს საპოვნი მეგობრებო, ძალიან ბევრი რაღაც უნდა აღმოაჩინოთ. იცი, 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 ვაიმე! ვიპოვე ბატონო პროფესორო! დიახ. რომ მეუბნებოდით, აბა ნახეთ. აბა რა იპოვე? აი, ნახეთ რა ვიპოვე. აი? აი ვიპოვე. რა არის ეს? მიწა. მიწა ვიპოვე ძველი. ქვევით იყო იმ მიწის ქვევით კიდე რომ მიწა იყო ის ვიპოვე. ძველი იყო? ძველი მიწა. აი გააცხელე და შეჭამე რა, აბა როგორი იქნება, კაი ნახე. იმუშავე ბიჭო, მიდი რა იყო, რა გჭირს ვერ გავიგე, ეს ახალია თუ საიდან მოიყვანეთ? ყველაფერი დროს ეძებ, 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 იმუშავე, ეძებ, იმუშავე, იმუშავე. კიდე ვიპოვეთ რაღაცეები. რა იპოვეთ აბა? ფანდური. ფანდური ვიპოვეთ. ფანდური გასაგებია. ფანდური და ძვალი დევს ერთად. ესეთი ძვალი არის და ესეთი ფანდური და თქვენს გარეშე ხელი არ მოვკიდეთ. დაგელოდეთ. ფანდური და ძვალი, ესე იგი ჩვენ ისი გარკვევა შეგვიძლია აქედან, რომ ესე იგი 4000 წლის წინათაც არსებობდა მომღერალი ძვალი, ხო აქედან შეგვიძლია გავადგინოთ. ეს ძალიან ძვირფასი რაღაცაა ჩვენთვის, ძალიან ძვირფასი რაღაცაა. ისე რომ მინდა უცნაურად კი იქცეოდა ეგ ძვალი, რაღაცა ძალიან ძვირფასი. გამომღეროდა მე მგონი. ხო, კიდე რა არის ისეთი აბა? კიდე აი. აა ჩვენ რა გვაქვს კიდე და ფენი ვიპოვე. მე მგონი მუშაობს კიდევაც. კაი მდგომარეობა, მაშინ გამძლე ფენები გამოდიოდა ეტყობა. და არაფერი არ ჭირს. შერთებული არ არის. ძალიან კარგია, არა რა გასაგებია შეერთებული რო არა. ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი 4000 წლის წინათ ადამიანს თმები ქონდათ. ესე იგი ეს რაღაც საოცრებაა, ეს აუცილებლად შევინახოთ უნდა. ეს თუ თმები? ეს რა თქმა უნდა. კიდე ვიპოვე. რა თქმა უნდა, კიდე რა გვაქვს, კიდე რა გვაქვს კიდე ვიპოვე. მაგარი რაღაცა ვიპოვე ძმაო, პროფესორო. დიახ. ოქროს მონეტა. ოქროს მონეტა? მანახე? მანახე. ეს არიონზე ეგდო თუ რეშკაზე თავიდან როგორ იყო დაგდებული? რეშკაზე ეგდო. ო, რეშკა არ ვარგა მაშინ ამას მე წავიყევ გადავაგდე. არ ვარგა. რეშკა არ ვარგა. უი, მე ბატონო პროფესორო ვიპოვე! ვიპოვე რასაც ვეძებდით! აი, შეხედე ნუ. შეხედე ბატონო პროფესორო, ვიპოვე. რა არის ეს? კენჭი. დებილია ესა ვინ არის? კარგად კითხვის და რა ვქნათ ეხლა რა? მიდი, ეძებ, ვინა ხარ შენატო? გათხარი, კაი, ჩემი ის არის ქვისლი. ვა, მაო საღოლ შენ. არა, მალე სანდო ბიჭი არას მთავარია. კარგია, მალე და ბიჭო მიწა არ დაგიყაროს რა რაღაცა საკუთარი თავი არ გიპოვო. აბა რა ვქნათ, ვერ გავიგე. ო, მერე შენ არ გიპოვებ, ფრთხილად იყავი რა. მაშინ იცი რა ვქნათ? რა უნდა ვქნათ? ჯოკერი ვითამაშოთ. ჯოკერი ვითამაშოთ, მერე რაზე დავწეროთ? ჯოკერი რაზე უნდა დავწეროთ? ჯოკერი რა, რაზე დავწეროთ ჯოკერი? ჩვენ ხო საშუალება გვქონდა რომ გუშინ გაგვეთხარა და ვიპოვეთ მე მგონი ხარის ტყავი და ესა რა ქვია ნახშირი. პირველ ყოფილების ხო გვაქვს? დახმარი ნახშირი. დიახ, გვაქვს და შეგვიძლია ეგ რა გინდათ ბატონო პროფესორო, მე ხო ვიპოვე აგერ ძველი ჯოკერის ქაღალდი ვიპოვე, ძველი. ჩვენ წელთ აღრიცხვამდე იყო, აბა. აბა წაიკითხე. ნახეთ, აი დახაზული ყველაფერი გამზადებული უკვე. წაიკითხე. აბა, აჰა, აი სახელები წერია, შეხედეთ. მოვბრძანით ბატონო პროფესორო. ულუ, ნარინი, ლაშაძია და მე. კარგია. აი ეს პრემი. კარგია, კარგია. პრემიაზე არის გასული, ხო, ესე მე ვიქნები მე. ხო, მე ვიქნები მე, კარგი, მერე ისა ვქნათ. აბა ეხლა ტელევიზია არის მოსასვლელი და უცბად ისა ვქნათ რა, რომ მუშაობ, დავანახოთ. ტელევიზია აბა, გრიმი გააკეთა. კარგი, საკმარისია. გამარჯობათ, ჩვენ ვიმყოფებით ახლა არქეოლოგიურ გათხრაზე, სადაც 4000 წლის წინ ცივილიზაციას ეხდება ფარდა. და ჩვენ გავესაუბრებით ექსპედიციის ხელმძღვანელს ბატონ მიშა ანდღულაძეს. ბატონო მიშა, ეს ჭურჭელი რატომ არის? აი, ჩემგან ინებეთ პირველ რიგში დიდი პატივისცემი. ეს ჭურჭელი რატომ არის დამტვრეული? ალბათ დროთა ქარტეხილს ვერ გაუძლო? დროთა ქარტეხილს. არა, დროთა ქარტეხილი არაფერ შუაშია, უბრალოდ, ნუ ეხლა ოქროს ვეძებდით, გვეგონა რომ ოქრო იყო, ვერ ვიპოვეთ და განვნერვიულდით და ნუ ერთი სიტყვით. უი, ბატონო პროფესორო, ვიპოვე! რა იპოვე? ვიპოვე! მობრძანით ბატონო პროფესორო. მუმია ვიპოვე. ნახეთ რა შენახულია, გახსნილიც არ არის, შეხედეთ. აი აგერ. მუმია კი არა, ჭყიპოვანი დათვრა და წაიძინა ეხლა წაიძინა. აი ტრიე ბიჭო, მიდი გააღვიძე. გააღვიძე კაცო. იყო გრილად არის. ლოთები ხართ, არქეოლოგები არ ლოთები მყავს საღამო. ბატონო მიშა, მე აქ ვხედავ აი ჩონჩხს. ესე დადექით. ჩონჩხს ვხედავ და რამეს ხომ არ გეტყვით ამის შესახებ? ნუ ეს არის გიგანტური ხვლიკის ჩონჩხი, როგორც ხედავთ. გუშინ წინ ვიპოვეთ, სხვათა შორის ძალიან ლამაზია. და ბატონო მიშა, და კიდე მინდა დავზინო ის, რომ ეს იმის დამადასტურებელია, რომ ადრე არსებობდა ცირკი და არსებობდნენ მეცენატები. ბატონო მიშა, მე აქ ვხედავ რაღაც ნაკვალევს. დიდს, ალბათ დინოზავრის ნაკვალევია. სად ხედავთ? აი. ესა? დიახ. კაცო, ეს ჩაინიკა რას დამოდიოლობს, ვერ გავიგე, ვინ არის აქ? რა რატო ატარებთ აქ? რატო ატარებთ ბოდიში რა? გაგრძელეთ. გაშლის მოსაწყვეტად გადავიდა რა. გაგრძელეთ. ბატონო მიშა, მე მაინტერესებს, დიდი ხანია თქვენ რაც არქეოლოგი ბრძანდებით? არქეოლოგიური ჩვენი დიდი ოჯახი არსებობს და დიდი ხანია, კი, მამაჩემის ბაბუის პაპის პაპა იყო არქეოლოგი. და მამამისიც? არა, იმის მამა უკვე არა, იმის მამამ დამარხა ოქრო მიწაში. და მერე უკვე ჩვენ არქეოლოგობა დავიწყეთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ნახვამდის. პირიქით. თქვენსკენ მოიკითხეთ მადლობა. რა ხდება ბიჭებო ეხლა მომისმინეთ? ვეძებთ, ვეძებთ. ო, ეძებე, ქექავ. შენ ეს ქექავ, შენ ეძებ. მისმინე, ეხლა შევისვენოთ ერთი საათი პერეკური რაღაცა ჭამა თუ და სულ. შევისვენოთ? ხო, იქით ძველი კატლეტები ვიპოვეთ გათხრებში და მივირთავთ. შევისვენოთ, აბა. შევისვენოთ, პასკა, პასკა, პასკა. ოპა! პასკა, პასკა, გამოწხვი, თუ არ გამოწხვი, დედა მომიწვე, დედა. რა შენ რატომ იშლი, რატომ იგრევ?